ჩემმა შვილმა საკუთარი თავი მაპოვნა. ჩემი შვილის სამყაროს გარეშე სხვა ადამიანი ვიქნებ. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა მე უნდა შენ შვილს ლევანჩოს ბარბარეს ალექსანდრეს შვილს და მიეხმარე ბიზნეს მე მიღწევაში. გაბრიელის მამა ვარ. ხანდახან ჩემი მეგობრები მეუბნებიან ხოლმე ცოტა რაღაც გიჟი მამა ხარო. მეც მიფიქრია ჩემ თავზე რომ რაღაც აუწყობური დამოკიდებულება მაქვს შვილების მიმართ ზედმეტად. დემეტრე იქნებოდა ჩემი შვილი, ისეთიც როგორიც არის და ჯანმრთელობის პრობლემების გარეშეც. უბრალოდ იქიდან გამომდინარე რომ მეტი რაღაც სჭირდება, ცოტა მეტი გადახრა გამომდის ყურადღების მხრივ დემეტრესკენ, თუმცა ვცდილობ რომ ეს ჩემი ყურადღება რაღაცნაირად გადავანაწილო და ანუ რაღაც განსხვავება მარიამსა და დემეტრეს შორის დამოკიდებულებებში არ მქონდეს. შვილის სიყვარული არ არის ის რომ მარტო შენი შვილია და ანუ შენ გაგიჩნდა. სიყვარული მე ვფიქრობ მოდის მერე, ანუ ყოველდღიურობაში და როული და ზრუნავ და გაზრდის მომენტი უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია ვიდრე დაბადების მარტო. დემეტრე არის, ანუ ესე ვიტყოდი რომ ძალიან მაგარი ბიჭია. იქიდან გამომდინარე რომ იმის დიაგნოზი არის ცერებრალური დამბლის ერთ-ერთი ფორმა კერძოდ დიპლეგია, რომელიც გულისხმობს ქვედა კიდურების დაჭიმულობას. დემეტრეს შეუძლია გააკეთოს ყველაფერი გარდა სიარულისა, მაგრამ მეტყველება იმდენად განვითარებული აქვს, რომ თითქმის შეუმჩნეველი პრობლემაა რომ ვერ დადის, იმიტომ რომ თავისი რაღაც საუბრით, მოთხოვნებით, არგუმენტირებული მოთხოვნებით, ანუ ყველაფერი კარგად მიყავს, მოკლედ თავის გარშემო, ყველას უყვარს, თვითონაც არის ძალიან მოსიყვარულე. ყველა აღნიშნავს ხოლმე რომ ანუ ეს ჩახუტების მომენტი აქვს რაღაც სასწაული გრძნობიარია კიდე ზედმეტად ერთ გამოხედვაში შეუძლია იგრძნოს იმ ადამიანმა რანაირად გამოიხედა და მე ამას გამოხატავს ხმამაღლა არის ძალიან ჭკვიანი და ძალიან ნიჭიერი ათვისების უნარი აქვს სასწაული განსაკუთრებით ალბათ ჩვენ მდგომარეობიდან გამომდინარე სამედიცინო ტერმინოლოგია იცის საკმაოდ კარგად დანიშნულებებიც იცის უკვე ჩვენი პრობლემები დაიწყო მაშინ, როდესაც დემეტრე გახდა 7 თვის და ვერ ჯდებოდა ზურგის მიყრნობით. ჯერ იყო რომ ახლობლების როგორც ხდება ხოლმე საქართველოში, ანუ შენც ესე იყავი, მამა შენც ესე იყო, ცოტა გვიანი ზავს. დღეს ყველას ვეუბნები ხოლმე რომ ესეთ რაღაც მეზობლებს და ახლობლებს არ დაუჯეროთ არანაირად და წადით ექიმთან. დემეტრე მასწავლა ისეთი რაღაცები, რაზეც ცხოვრებაში ვერ ვიფიქრებდი თუ დამჭირდებოდა. მოკლედ თუნდაც თავის დიაგნოზიდან გამომდინარე. თავიდან იყო რა თქმა უნდა რომ ეს ექიმები ტყუიან, რაღაც ეშლებათ ნებისმიერ ადამიანი, როდესაც დიაგნოზი ესმის, წარმოიდგენს მძიმე ფორმის ბავშვებს და მე მეგონა იქიდან გამომდინარე დემეტრეს ფიზიკურად გამოხატული არაფერი არ ქონდა, რომ ეს რაღაც ეშლებოდათ, ესეთი ის იყო. მერე იყო ცოტა დეპრესიის მომენტი მქონდა. საბედნიეროდ მალევე მივხვდი, რომ ეს ყველაფერი იყო უბრალოდ დროის კარგვა და დავიწყე რაღაც ინტერნეტში ქეკვა, ნახე უამრავი ბავშვი მივხვდი, რომ ანუ შეიძლება ბავშვი ფიზიკურად არაფერი არ ეტყობოდეს, მაგრამ ქონდეს ეს დიაგნოზი. შევხვდი უამრავ მშობელს, ვცდილობდი, რომ დემეტრესთან მსგავსებული მდგომარეობით მენახა ბავშვი და ანუ შესაბამისად გამოცდილება გამეგო იმათგან ანუ რას უკეთებდნენ რა ეტაპები გაიარეს სანამდე მივიდნენ აღმოჩნდა რომ იყვნენ მარტო დედები და თურმე მარტო დედამ უნდა მიხედოს ესეთ ბავშვს ბევრი დედამ წერდა რომ ანუ ამ დიაგნოზის გამო მიატოვეს ქმებმა ამაზე საერთოდ არ ვიცი ძალიან აგრესიული ხდები ხო და თუმცა მე ვფიქრობ ანუ ჩვეულებრივი ჯანმრთელობის პრობლემის არ ქონი ბავშვის და ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ბავშვის შემთხვევაშიც დედა და მამა არ უნდა განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან ამიტომ ორივე სკვიან მშობელი და ორივე უნდა იყოს აბსოლუტურად თანაბრად და სულ იმას ვიძახი ხოლმე რომ ხა მე შევხედეთ თქო ცოცხალი ვარ პამპერსაც ვცვლი და საჭიროსაც ვაკეთებ და სახელმწიფო დამილაგებია როცა მჭირდება ხო და მე რა არაფერი ხო? აი ვისაც შეხება ქონია ესეთ ბავშვებთან ხო და რამხელა სიყვარული შეუძლიათ იმათ და რამხელა ენერგიას იღებენ ანუ ადამიანები ამ ბავშვებისგან ხო? ეხლა ესეთ ბავშვზე ვარს რო იძახი, მე ვფიქრობ რომ რაღაცა პრობლემა გაქვს მარტივად რო ვთქვა. დემეტრე აუცილებლად წავა სკოლაში და ზუსტად ვიცი რომ კარგად ისწავლის მაგის გონებიდან გამომდინარე, აუცილებლად დაამთავროს უმაღლეს და აუცილებლად ექნება სამსახური. გარდა ამისა, რაც არის ამ ეტაპზე ჩემი ოცნება მინდა რომ მქონდეს სახლი, რომელიც იქნება ადაპტირებული. ხო და იმედია რომ რაღაც ამის გაკეთება შეუძლებ. და მინდა რომ ეს სახლი იყოს თბილისში, იმიტომ რომ დემეტრეს მუდმივად ჭირდება თბილისი, თუნდაც რეაბილიტაციო კუთხიდან გამომდინარე. ჯერჯერობით არ გვაქვს, მაგრამ იმედია რომ გვექნება.